მაშ ასე გამოძიება დაწყებულია რა მოლოდინები აქვს თავდაცვის მინისტრს შეიძლება თუ არა ის სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში დაადანაშაულოს გამოძიებამ საქართველოს თავდაცვის მინისტრია დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მინისტრო შეიძლება უკვე ქალბატონო მინისტროთი რომ მოგმართოთ ხო თუ უკვე ჯერ კიდევ უნდა გეთქვა კი დღეს ჯერ კიდევ მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მე მინდა რომ დღეს ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბროთ თქვენთან ერთად დაგროვდა ძალიან ბევრი კითხვა ამ დღეების განმავლობაში რასაც ვისმენდით ეს იყო რაღაც გაშლილი ღია მე რაღაც ფრონტი კონკრეტულად თქვენი თავდაცვის მინისტრის და რესპუბლიკელების წინააღმდეგ თუმცა ვიდრე დავიწყებთ ამ კითხვებზე პასუხის გაცემას მე მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო ალექსი პეტრიაშვილზე მომხდარ შეიარაღებულ თავდასხმასთან დაკავშირებით ჯერჯერობით თვითონ პარტიის ლიდერებიც არ საუბრობენ რაიმე ასეთ გამოკვეთილ ვერსიაზე მაგრამ ისინი ამბობენ რომ საგანგაშოა როცა პოლიტიკური პარტიის ლიდერზე ხდება შეიარაღებული თავდასხმა რა სიტყვით თქვენ მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს. მადლობა ამ კითხვისთვის, სწორედ ამით ვაპირებდი მე თავად დაწყებას. პირველ რიგში ძალიან დიდი იმედი მაქვს ველაპარაკე მე დღეს ირაკლი შექოვანს და ვიცი რომ ბუკას და ჯანმრთელობაზე სიცოცხლეს რა იმის საფრთხე არ ემუქრება და იმედი მაქვს რომ ეს ასეც იქნება და ის ძალიან სწრაფად დაუბრუნდება თავის ოჯახს, მეგობრებს და საზოგადოებას. ნამდვილად გიდასტურებთ, ეს არის ძალიან შემაშფოთებელი ფაქტი, მაგრამ არა იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიის ლიდერზე ხდება თავდასხმა, საერთოდ როდესაც ქუჩაში დღისით მზისით ასეთი თავდასხმა ხდება, ვიზეც არ უნდა ხდებოდეს, ეს უკვე ძალიან შემაშფოთებელია. ამიტომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შენგან საქმეთა სამინისტრო სტრაფად გასცემს პასუხს ამ სრულიად თავხედურ და ცინიკურ ქმედებას, რომლის მოწმეებიც ჩვენ ყველანი დღეს გავხდით. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან სტრაფი და უმკაცრესი იყოს პასუხი თავად ამ დანაშაულის შემდენის მიმართაც და ასევე ყველა იმ ადამიანის მიმართაც, ვისაც შეიძლება ასეთი ტიპის მოქმედებებმა არასწორი აზრები გაუჩინოს, რომ ну რა მოხდა ხა დიდი ამბავი დედაქალაქში შუა დღისას იარაღით თუ ირბენ და მკვლელობის ძალობას განახორციელებ. ამიტომ ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან მძიმე მაგრამ საპასუხისმგებლო მისია ამ წუთას შენგან საქმეთა სამინისტროსთვის რომ ყისიერად მოხდეს პასუხისგებაში მიცემა ამ ადამიანებს. ქალბატონო თინა მე მაქვს თქვენთან ძალიან ბევრი კითხვა თავდაცვის მიმართულებით, თუმცა ერთი კითხვა მინდა კიდევ ალექსი პეტრიაშვილის კონტექსში რომ დავსვა. ჩვენთან ინტერვიუში ირაკლი ალასანია საუბრობდა იმაზე რომ მაგალითად მას გუშინ დააყვებოდა კუდი, უკაცრავად სუსი და უღებდნენ ფოტოებს. საუბრობენ იმაზე რომ სუსი კვლავ დაზდევთ, საუბრობენ იმაზე რომ კვლავ არის ქვეყანაში თვალთვალი და იგივე ალექსი პეტრიაშვილის მეუღლე ჟურნალისტი ეკა მიშროლაძე ჯერ კიდევ სექტემბერში საუბრობდა იმაზე რომ მასა და მის მეუღლეზე მიდიოდა ეს თვალთვალი და ფარული გადაღება. მე მინდა დღეს ვკითხო თინა ხიდაშეს მთავრობის წევს, ხელისუფლების ერთ-ერთ ლიდერს, კვლავ გვდევნის სუსი, უფრო სწორედ კვლავ გვითვალთვალებს, კვლავ გვისმენს? დღევანდელი ფაქტი არის ჩემი აზრით პასუხი თქვენს კითხვას. სუსის თვალთვალის ქვეშ მყოფ ადამიანებს შუაგულ ქუჩაში და შუა დღეზე ცეცხლსასროლი არაღით თავს არესხმიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ძალიან ტრაგიკულმა შემთხვევამ, რაც დღეს მოხდა, ამ კითხვას პასუხი გასცა. კარგით, მოდი დავიწყოთ თემებზე საუბარი, რომელიც ბევრი დაგროვდა თქვენთან დაკავშირებით. მე პირადად ვიყავი ადამიანი, რომელიც მთელი ამ დღეების განმავლობაში ვცდილობდი, რომ მომესმინა თქვენი პასუხები იმ ღია ბრალდებებზე, რომელიც დაიწყო და აღარ დამთავრდა. ამოირჩიეს თავდაცვის მინისტრი სამიზნედ. მე მინდა თქვენთან საუბარი დავიწყო სწორედ აქედან. თვის მოულოდნელი იყო ქალბატონო თინა, არ ელოდით რომ წამოვიდოდა ასეი ტიპის ღია ბრალდებები და რა რეაქცია ჰქონდათ იგივე თქვენი თანაკოალიციელების მხრიდან, სხვებს რომ თავი რომ დავანებოთ. აი უეცრად დაიწყო ღია შეტევა თქვენზე, დაიწყო რესპუბლიკელებზე. გამოვიდა პირველივე წუთებში დავით ბერძენიშვილი და მან გააკეთა კომენტარი რომ ეს არის შეტევა არა რესპუბლიკელებზე, ეს არის შეტევა არა თინა ხიდაშაზე, არამედ ქვეყნის თავდაცვის მინისტრზე, ანუ ევროატლანტიკურ კურსზე. მე მინდა თქვენი პასუხი მოვისმინო. ხო რა, მე ნამდვილად არ გამკვირვებია, არც რაიმე სიურპრიზი ყოფილა, საერთოდ დიდი ხანია ეს მოლოდინი მქონდა, უბრალოდ ხო რომელ რიცხვში და რომელ საათზე მოხდებოდა ეს ამოხეთქვა, ეს არ ვიცოდი თორე
არაფერი გასაოცარი და გასაკვირი არ არის ეს როგორც ჩანს ბუნებრივი პროცესია. მართალი ხართ თქვენ, მე მაინცდამაინც ამ თემაზე კომენტარები არ მიკეთებია, იმიტომ რომ არის ვითარება, როდესაც უბრალოდ ართული საჭიროდ რომ აყვე, იმიტომ რომ მე შეიძლება შენც მას დაემსგავსო. და ეს რაღაცა გადაძახილი პასუხი, მე პასუხზე კიდევ პასუხი და იმაზე კიდევ პასუხი, როდესაც უბრალოდ ჩვეულებრივი, აბსოლუტურად ჩვეულებრივი აბსურდია, აბსურდის თეატრი არის მოწყობილი, არის უბრალოდ სასაცილო. ხა მე არ მიკვირს, როდესაც ადამიანები, რომლებიც სტალინს ეტრფიან, იმავდროულად ამ ადამიანებს ქონდეთ აგრესია ჩემს მიმართ. ის გასაკვირი არ არის, პირიქით რომ იყოს ის იქნებოდა გასაკვირი. როგორ შეიძლება ერთდროულად სტალინს ეტრფოდე, ქონდეს განცდა რომ ყველა კაბინეტებში სტალინის სურათებს დავიკიდებთ მალე სულ ყველანი, მე თქვენ, რა ვიცი, მთელი საქართველო და ამასობაში მოგწონდეს თინახი და შელი. ხო, ხო, ეს შეუძლებელია. შესაძლებელია და გასაგებია რომ რაღაც მომენტამდე შეიძლება თავს იკავებდე პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე, მაგრამ რაღაც მომენტში ნერვებმა რომ გიმტყუნოს, ეს არ არის გასაოცარი და როგორც ჩანს ეს მომენტი დაუდგა ამ ბატონს. ამიტომ მე ეს არ გამკვირვები, ამიტომაც არ შეპასუხობდა. ერთადერთი თემა, რომელზეც ნამდვილად არ ვაპირებ, არც გაჩუმებას, არც რაღაც პოლიტკორექტულობის ხას უსვამ, თორემ მე ყოველთვის კორექტული ვარ ურთიერთობებში, შენარჩუნებას, ეს არის, როდესაც არჩევნების გაყალბებას ადბრალებენ ჯარს. ეს არ არის თინახი და შელს არ ეხება მხოლოდ და ეს არ არის საკითხი, რომელსაც მე შემიძლია ეს ხე თვალი მეუხუჭო გავატარო, თქვა რომ ხე დიდი ამბავი ეგეთები უთქვამთ ჩემს. ამის უფლებას ნამდვილად არავის არ მივცევ. მე ყველა შესაძლებლობა და საშუალება გამოვიყენე იმისათვის, რომ კოალიციის შიგნით ამ თემაზე ვინმეს არ ქონოდა პრეტენზია, არ გასჩენოდა წუხილი იმაზე, რომ იქნებ შიგნით გეკითხა ჯერ სანამ საჯაროთი იტყოდი. ამიტომ თავისუფლად შემიძლია რომ საჯაროთი ვილაპარაკო ყველაფერ ამაზე. ხა ელემენტარული უტვინობა სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, როდესაც არ შეგიძლია ერთმანეთს დაუკავშირო ფაქტები. არ მესმის, რატომ უნდა ჩათვალონ ადამიანებმა რომ მათ ვინმე მოусმეს, ვინმესთვის ლეგიტიმური იქნება მათი საუბრები, ვინმეს ანგარიშს გაუწევს, როდესაც იტყვი რომ როგორ მოხდა რომ ჯარმა მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, სადაც გუშინ წინ არჩევნებში ის არისო. ნუ ხა 100000 ჯერ როდესაც გაქცემენ პასუხს, მოგიტანენ დოკუმენტს, ატვირთავენ საჯარო სივრცეში ამ დოკუმენტებს, როდესაც ყოველასთვის ხელმისაწვდომია, ვისაც აინტერესებს მარტივად შეუძლია ჩაიხედოს, წაიკითხოს, გაიგოს და გაიაროს და მაინც იგივეს იმეორებ, უკვე ძალიან სასაცილო ხარ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, სასაცილო ხარ, შენი პრობლემაა, ჯარს არ უნდა შეეხო. ის თე ჯარის რეაქცია ძალიან ძებს, სხვა ჩოის, აი ამ ბიჭების რეაქცია იყო ძალიან საინტერესო. მე არც ველოდი იმენად საინტერესო იყო მათი რეაქცია, რომ ჩვენ არ ვართ ხრები. აი ძალიან ძიმეა, როცა პოლიტიკოსებისგან ჩვენ ვისმენთ ასე ტიპის განცხადებებს, მაგრამ კიდევ უფრო ძიმეა, იცით რა არის, ეს ბიჭები რომ არ არიან ხრები, ესმა ძალიან ბერჯელა აქვს დამტკიცებული თავისი სამხედრო კარიერის განმავლობა. მაგრამ ყველა სამწუხარო ის არის, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს ბიჭები სწორედ ქართული სამხედროები ცხრები გონია, ამ ქვეყნის ხელისუფლებაში ყოფნის პრეტენზიები რო აქვთ ასეთ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ საკუთარი ქვეყნის ჯარზე, ალბათ ყველაზე უფრო ღირსეულზე, რაც კი ამ ქვეყანაში დღეს გადარჩა, ამ 25 წელში გადარჩა და დღემდე მოვიდა, ასე ილაპარაკონ, როგორც ისინი ლაპარაკობენ, მაგრამ უბრალოდ სულ ერთ წუთს წაგართმევ. კი ბატონო. კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორებ, ეს ჩემი მოადგილე საუბრობდა თქვენ სიუჟეტში, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორებ და არ დავიღლები ამაზე ლაპარაკით, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ ამიტომ რომ ამ ბიჭებს ეხებათ საქმე. ვერც საპრეზიდენტო არჩევნებში, ვერც ადგილობრივ არჩევნებში ეს ხალხი ვერ მიიღებდა მონაწილეობას და ვისაც შეუძლია რომ ელემენტარულ კალენდარს დახედოს, 7-მდე დაითვალოს და მარტივი კორელაცია გააკეთოს ორ ფაქტს შორის, ამის შემდეგ პრეტენზია აღარ მოქონდეს. თუ პრეტენზიას აგრძელებს, მაშინ უბრალოდ სერიოზული ინტელექტუალური პრობლემა გაქვს და გავიაროთ. ეს ადამიანები იმყოფებოდნენ საპრეზიდენტო არჩევნების დროს ავღანეთში. და ავღანეთში მყოფ შეერაღებულ ძალები არანაირ მაჟორიტარულ არჩევნებში არ მონაწილეობენ, არც რიგარეში, არც რიგითში და არც საპრეზიდენტოში და არც ასეთში და არც ხვანაირში მათი დისლოკაციის ადგილებზე. მათ არჩევნებში მონაწილეობა მიიღეს ავღანეთში, საპრეზიდენტო არჩევნებში ხმამისას არა მხრომანში, არამედ ავღანეთში, იმიტომ რომ იმყოფებოდნენ ავღანეთში. ავღანეთში იმყოფებოდნენ 7 თვის განმავლობაში და მანამდე, სანამ შენაერთი გაეგზავნება ავღანეთში, არსებობს წინასწარი მომზადების კურსი. აი ხაც მე გერმანიაში ვიყავი წინაკვირას, რამდენიმე დღის წინ, სწორედ ჩვენ ბიჭებთან შესახოდრად, რომლებიც წინასწარ მომზადებაზე იმყოფებიან აპრილში, სანამ შემდგომ როტაციაში გამგზავრებიან ავღანეთში. და მანამდე იმყოფებოდნენ გერმანიაში და მანამდე წანისის სასწავლო ცენტრში. ეს უკვე ადგილობრივ არჩევნებს ემთხვევა. და შესაბამისად ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში. ეხლა ეს ბიჭები დაბრუნდნენ საქართველოში თებერვალში.
თუ იანვარში ხეცდა აღარ მოხსოვანს ამას არაპრინციპული მნიშვნელობა და მინდია ჯანელიძის მინისტრობის დროს გამოიცავს ძანება, რომლითაც ისინი დაუბრუნდნენ საკუთარი დისლოკაციის ადგილს, ანუ საიდანაც წავიდნენ, იქვე დაბრუნდნენ. ადამიანები, რომლებიც ახლა იმას ლაპარაკობენ, რომ მე ხელოვნურად გადავაადგილე 12 ჯარი და არჩევნებისთვის, საიდანო, სვანეთიდანო, სამეგრელოდანო და ასე შემდეგ, ხო, ჩამოიყვანეს. სვანეთიდან, მოკრებესო და ჩამოიყვანეს, ესე იგი ამბავი არის ესეთი, რომ იანვარში მინდია ჯანელიძემ ზუსტად იცოდა, რომ მას მაისში გადააყენებდნენ მინისტრობიდან, ასევე ზუსტად იცოდა, რომ ის ადამიანი, ვინც მის ნაცვლად მინისტრი გახდებოდა, იქნებოდა საგარეჯოს მაჟორიტარი, შესაბამისად საგარეჯოში რიგარეში არჩევნები იქნებოდა ჩასატარებელი, რომელიც გასაყალბებელი იქნებოდა და ამიტომ იანვარში 2015 წლის იანვარში დისლოკაციის ადგილად განუსაზღვრა სწორედ საგარეჯო. ნუ ახლა ხო ხვდებით რა დონის აბსურდზე ვლაპარაკობთ, რომ 2015 წლის იანვარში დისლოკაციის ადგილზე განთავსებული შენაერთმა, რომელიც ოქტომბერში მიიღო არჩევნებში მონაწილეობა 12-11 თვის განმავლობაში, დიდი სცენარი იწერებოდა, რომლის მიხედვითაც ჩვენ ზუსტად ვიცოდით უკვე იანვარში, რომ მე გავხდებოდი თავდაცვის მინისტრი და შესაბამისად ჩემ ადგილზე იქნებოდა არჩევნები ჩასატარებული. მე მესმის კიდევ ერთხელ ვამბობ ადამიანების ინტელექტუალური შესაძლებლობების ნაკლებობები, მესმის ადამიანების გაბოროტების ხარისხი. შემიძლია გავიგო მიუღებლობა, დაუჯერებლობა, შეურიგებლობა იმის მიმართ, რომ მე დღეს თავდაცვის მინისტრი ვარ. მესმის, რომ ამან ძალიან ბევრს გეგმები აურია, ძალიან ბევრს თავგზაც აუბნია, მაგრამ მაინც და მაინც ამ საკუთარი ინტელექტის დეფიციტის დემონსტრირებას რო ახდენ მუდმივად ტელეკამერების წინაშე, აი ეს არ მესმის ნამდვილად. ანუ ბევრს ტვინი აერია თქვენს კოალიციაში, ქალბატონი. არა, მხოლოდ ჩვენ კოალიციიდან არის ყოველს განცხადებები. არა, კი, მაგრამ მე ამ შემთხვევაში განსაკუთრებით მაინტერესებს, აი თქვენს კოალიციაში. კოალიციასთან დაკავშირებით მე უკვე სტანეზე გელაპარაკეთ, ამიტომ მე ხმ რასაც გიყვებით, ეს არ ეხება ჩვენს კოალიციას, ეს ეხება ყველა იმ ადამიანს, რომელსაც დიახ, ნამდვილად ტვინი და გონება აერია იმით, რომ მე გავხდი თავდაცვის მინისტრი. ეს ეხება მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც დღემდე ვერ ეგუება იმას, რომ მე ვარ თავდაცვის მინისტრი. იმიტომ რომ მათ რომ ეგონათ, ხაზგასმით ვამბობ, რა თქმა უნდა არ ქონიათ არგუმენტი, მაგრამ რომ ეგონათ, რომ არგუმენტი გაუჩნდათ თავისუფალი დემოკრატების წასვლის შემდეგ და განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრიდან, უცებ აღმოჩნდნენ ხელცარიერ. ეს არგუმენტები, რა თქმა უნდა, ეს ტვინი აერია და გონება დაებინდათ პრორუსულ ძალებს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ გაუჩნდათ იმ ფლანგზე მინისტრი გამოჩნდა, რომელიც მე ერთადერთი სხვაობა ჩემსა და ვთქვათ ნებისმიერი სხვა ადამიანი რომ ავიღოთ, თუ განსხვავებას გავაკეთებთ, იმაში კი არ არის ვის როგორი პოლიტიკური და ევროატლანტიკური ორიენტაცია აქვს კოალიციის შექმნის გულისხმობა, არამედ ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი ამბავია, ხო, როგორც თქვენი და თქვენი კოლეგების, მე და თქვენ უფრო ხმამაღლა ვლაპარაკობთ, შემჩნევლები ვართ ამაში ორივე. ამიტომ ვიღაცა უფრო ხმამაღლა ლაპარაკობს, უფრო მარტივად ახდენს არტიკულირებას რაღაცა კონკრეტული ამბების, რომელიც შეიძლება სხვამ უფრო დიპლომატიურად, ან უფრო დაბალ ტონალობაში, ან უფრო ნაკლები ინტენსივობით გააკეთოს, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, კი, მე მესმის, რომ ჩემი თავდაცვის მინისტრობა პრორუსული ძალების არის პრობლემა. მე გასულ კვირას ეუთოში ვიყავი და რუსეთის ელჩმა სრულიად პირდაპირ ღიას ხდომაზე 56 ელჩის თანდასწრებით და თანამონაწილეობით ძალიან მარტივი რამეები მითხრა. მან თქვა, რომ მე ვარ ძალიან ხშირად ვსაუბრობ ნატოში ინტეგრაციაზე და ეს მას აწუხებს. მან თქვა, რომ მე და ჩემი მეუღლე, მან პირდაპირ ესე ილაპარაკა, ვართ ძალიან სერიოზული პრობლემა რუსეთისთვის დღეს. ეს მან ღია თქვა ღიას ხდომაზე კიდევ ერთხელ ვამბობ. იმიტომ რომ ძალიან გამოკვეთილია ჩვენ ლიბერალ დემოკრატიული ღირებულებებისადმი ერთგულება და რომ რუსეთისთვის ეს არ არის მისაღები და მე ამ მან თქვა, რომ მე ოქტომბრის შემდეგ აღარ ვიქნები საქართველოს ხელისუფლებაში, იმიტომ რომ მან ზუსტად იცის რუსეთის სწორი და ჭკვიანური მოქმედებების გამო საქართველოში ხელისუფლება შეიცვლება იმ ორიენტაციის სასარგებლოდ, რომელიც მათ უნდათ, ხო? ეხა გასაგებია, ეს ადამიანები ვიღაცას მეტი ინტელექტი აქვს და ვიღაცას ნაკლები, ამიტომ ვიღაცა ახერხებს, რომ სხვანა ისე თქვას შეფარულად, რომ მაინც და მაინც ეხა პირდაპირ ხელი ვერ დაადო, რომ რუსი ხარ და ვიღაცა ამას ვერ ახერხებს. თინა, მე ეს ყველაფერი, ქალბატონო თინა, მე ეს ყველაფერი ძალიან კარგად მესმის, მაგრამ აი იცით რა მინდა კითხოთ, თქვენ რასაც საუბრობთ, იგივე მუხროვანის თაობაზე, იგივე გაყალბების ბრალდებაზე. თუ აუხსენით აი იმ ადამიანებს, ვინც არიან შენი თქვენი თანაკოალიციელები, რატომ გეკითხებით? ფაქტია, რომ თავარმა პროკურატურამ დაიწყო გამოძიება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაწილეობით, მოხდა უბრალოდ მოწოდებით და მიმართვის შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა იცით, რომ თუ ეს ყველაფერი არის თეთრზე შავი, როგორც თქვენ საუბრობთ, მაშინ გამოძიება პროკურატურამ რატო დაიწყო? სამი ამბავია თქვენს კითხვაში. პირველი, აუხსენით თუ არა, მე თავიდანვე ვთქვი, ეს სისტემაა, რომელზეც მე ყველა ახსნა მაქვს გაკეთებული
გამოწეული ყველასთვის კოალიციის შიგნით. ამიტომ შემიძლია ამ თემებზე ღია თალბარაკი. მათ შორის იმის მიმართვით, რომ თუ ვინმეს რამე კითხვები მაქვს, გაქვთ ამისთვის ეს კითხვები, იმისათვის, რომ უხერხულად არ ეგზნოთ თავი ტელეკამერების წინაშე, როცა მოგავდგებიან კითხვის თქო და ყველამ თქვა, რომ არ გზნობენ თავს უხერხულად. ამიტომ არ მაქვს პრობლემა. რომ ამ თემებზე ღია ვისაუბრო. დიახ, ყველა დოკუმენტი მე პირველივე დღეს ეს ადრეგეობნივით არჩევნებამდე ეხლა, როდესაც პირველად თამონას კონკურენტისგან ეს ბრალდებები წამოვიდა, მე გავგზავნე კოალიციის შიდა ექსელში, იმისათვის, რომ ყველას ქონოდა ხელმისაწვდომი, ეს საჯარო დოკუმენტებია, კიდევ ერთხელ ამბობ, ისინი თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე არის ატვირთული, რომ ყველას ქონოდა ხელმისაწვდომობა და კონკრეტული ფაქტებით, რიცხვებით, ბრძანებების თარიღებით ესაუბრა. მე მაქვს აქ ეს დოკუმენტაცია, ამოვიღეს სხვათა შორის და მაქვს ძალიან ბევრი. მათ ესეცია, ამიტომ ამ თვალსაზრისით აქ პრობლემა არ არის. რა შეეხება საერთაშორისო გამჭვირვალეობას და ამაზე შევოთ ორ სიტყვას გეტყვი. საერთაშორისო გამჭვირვალეობა მე არ მაქვს პრობლემა, რა განცხადებაც უნდა ის განცხადება აკეთონ, მე მგონი მათთან დაკავშირებით ვერჯერ ვისაუბრია. უბრალოდ ერთ-ერთი პრობლემა ის მაქვს, რომ ოდესაც პრეტენზია გაქვს დამოუკიდებლობაზე, მიუკერძოებლობაზე, სამართლიანობის სადარაჯოზე დგომაზე, არ უნდა გქონდეს პრობლემა, რომ ხანდახან შენი პოზიცია ხელისუფლების პოზიციას რო დაემთხვა, თქვა რომ ხელისუფლება მართალია. თავარი პრობლემა ამ ადამიანების ჩემი აზრით სწორედ ეს არის. მე ოდესაც ვიყავი მათ ადგილზე, არასოდეს არ მქონია პრობლემა დამეცვა პოზიცია ხელისუფლების, თუკი დოკუმენტალურად და ფაქტოლოგიურად დადასტურებულად ვიცოდი, რომ ხელისუფლება რაღაც ბრალდებებთან მიმართებაში იყო მართალი. ამიტომ გასაგებია ადამიანებს ეს კომპლექსები აქვთ, ვაიმე რამე არ დაგვაბრალონ, იმიტომ რომ ვიღაცა მაგალითად ამიტომ მიმართეს პროკურატურას, რომ ვინმე არ დააბრალოთ ხელისუფლებას. მე არ ვიცი მათ რატომ მიმართეს პროკურატურას, ეს მათი პრობლემაა და ეს არ მაინტერესებს საერთოდ ჩემი გასარჩევის, ხო არა მე მაინტერესებს მე, რა როდესაც ასეთი ამბავია ქვეყანაში ატეხილოთ ან თურმე პროკურატურისთვის მიმართოს აპირებ და ეხა საჯაროდ ვეკითხე ღია შეკითხვა მაქვს საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოსთან და დავალოდები მათ პასუხს. ნანახი აქვთ თუ არა დოკუმენტაცია, რომელიც მუხროვანში სამხედროების დგომას უკავშირდება, ანუ იმ კონკრეტულ ბრალდებას, რომელზეც არის საუბარი. მე გადახელონურად გადავაადგილე ჯარი თუ არა არჩევნების წინ, მე მაინტერესებს საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ძალიან პატივსაცემ ექსპერტებს და ხელმძღვანელობას. ნანახი აქვს თუ არა ეს დოკუმენტაცია და მათი დასკვნა როგორია ამ დოკუმენტაციასთან დაკავშირებით, მე გამოვიყენე თუ არა, იმიტომ რომ ისინი არ ერიდებიან ხოლმე, ხო, ჩვენ ბევრი განცხადება გვინახავს მათი სხვადასხვა თემებზე, ძალიან მაღალი მორალისტური პოზიციებიდან ჭკუის დარიგებას ფაქტებთან დაკავშირებით და გვიყვებიან ხოლმე, რომ ეს ფაქტი ესეა, სინამდვილეში ესეა და როგორც ისინი იტყვიან, ესეა და ეს უნდა დავიწერო. თქვენ ეგრე იყავით, როცა ახალგაზრდა იურისტა ასოციაციის ხელმძღვანელი იყავით, ასევე ხმამაღლა პრეზიდენტი იყავით, ასე ვიყავი, ამას ვამბობ სწორედ, დიახ, ზუსტად ასე ვიყავი, ოღონდ არც ერთ ჯერზე, როდესაც ვხვდი, რომ ხელისუფლების პოზიცია სწორი იყო, არ მომრიდებია, რომ დამედასტურებინა, რომ იმ კონკრეტულ ამბავზე ხელისუფლების პოზიცია სწორი იყო. შევარდნაძის ხელისუფლების დროსაც და სააკაშვილის ხელისუფლების დროსაც. საკრიტიკებელი იმდენი აქ ნებისმიერ ხელისუფლებას, იდეალური არავინ არ არის, რომ შენს ლეგიტიმაციას ზუსტად ეს ზრდის. მე რომ შენი ნდობა მქონდეს, უნდა ვიცოდე, რომ იქ სადაც მართალი ვარ და ტყუილად მირტყავენ და მირტყავენ იმიტომ, რატოც მირტყავენ. მაშინ უნდა მქონდეს იმის ლეგიტიმური ნდობა და განცდა, რომ შენ ხარ ქართული სახელმწიფოს გვერდში. საინტერესოა, რას გაქცევენ პასუხს საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველო. ერთი კითხვა მინდა თინა, რომ დაგისვათ პროკურატურას რა შეეხება. აქ არის ორი ამბავი, ამბავი ერთი ის, რომ მე ვფიქრობ, ჩემი პირადი აზრია, რომ პროკურატურამ თავად დააყენა საკუთარი სისტემა ამ გამოძიების დაწყებით, საკუთარი ამ სახელმწიფო სისტემას გულისხმობს შემთხვევაში. სისტემის ლეგიტიმურობა ეჭქვეშ და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ შესაძაც 6 გადაწყვეტილება არსებობს სასამართლოსი, თუ 5, ან მნიშვნელობა გინდა 4 იყოს, მაგრამ 5 თუ 6 გადაწყვეტილება. ერთის მხრივ, მეორე მხრივ არსებობს ყველა ინსტანციის საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილება ყველა თემაზე დაწყებული უბნის გახსნიდან ანთავრებული შემაჯამებელი ოქმით, ჩვენ თამუნას კონკურენტი ასაჩირებდა ყველაფერს და ეს არის ძალიან კარგი. იმიტომ რომ ამან შექმნა მთელი ბაზა გადაწყვეტილებების, ხო? ჯერ კიდევ ერთხელ ვამბობ, საარჩევნო კომისიებში, ყველა დონის ცესკოს ჩათვლით და შემდეგ უკვე ყველა ინსტანციის სასამართლოში. ოდესაც ამდენი გადაწყვეტილება არსებობს და ყველა კითხვაზე სამართლებრივი, არა პოლიტიკური, სამართლებრივი პასუხი გაცემულია ორი პარალელური ინსტიტუციის მიერ, საარჩევნო ადმინისტრაციების და სასამართლოების მიერ. როდესაც იწყებ გამოძიებას, ამითი შენ აყენებ ეჭქვეშ ლეგიტიმაციას ამ სასამართლო გადაწყვეტილებების და კომისიების გადაწყვეტილებების. ეს არის ერთი პასუხი. არა, მე რატომ უნდა შევეხმიანო შოთაძეს, ეს არ არის, მე არა ვარ ისა, რა ქვია, ზურადეიშვილი და კეზერაშვილია ნახალაია, რომ პროკურატურა საქმეები ურჩიო, ჩემი საქმე არ არის. ეს არის ერთი პასუხი. მეორე პასუხი, ჩემთვის ადამიანი
ადამიანურად სუფთ ადამიანურად ეს არის ძალიან მაგარი პროკურატურამ ეს გააკეთა იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ანუ იქო ჯერ საარჩევნო ადმინისტრაციებმა გასცეს პასუხი და თავზე დაახიეს ყველა საჩივარი რომელიც შეტანილი იყო მე სასამართლოებმა გასცეს პასუხი და ეხლა კიდევ ერთხელ პროკურატურაში გამოჩნდება რომ ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი ტყუილი შანტაჟი და ცილისწამება თუმცა გიქვით ანუ ადამიანურად სასამართლო გადაწყვეტილებების და სახელმწიფოებრივად მიუხედავად ადგა და მაინც დაიწყო სახელმწიფო სახელმწიფოებრივად ეს არის შეცდომა ადამიანურად მე ეს მიქნის კომფორტს ქაბატონო თინა თუ ქონიათ კონტაქტი აი ამ ღია ფრონტის გაშლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილთან მე არ მქონია არც თვითონ არ შეხმიანებიათ მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ როგორ ფიქრობთ აი ძალიან გახშირდა ამ ბოლო პერიოდში რესპუბლიკელებზე თავდასხმები და თქვენ იცით არანაირი ჩასაფრებული პოზიციიდან მე არ გელაპარაკებით მე მხარს ვუჭერ ჩემი ქვეყნის ევროატლანტიკურ კურს და მე ყოველთვის ვიდგები იქ სადაც იქნება ეს კურსი მაგრამ არსებობს ხო კითხვები შიგნით კოალიციაში და მე მინდა რომ მითხრათ კი ბატონო გულწრფელად რომ მითხრათ მაშინ როცა აღმოჩნდით გოგითოფაძესთან ერთად ამ კოალიციაში რომელსაც ძალიან უყვარს სტალინი და სტალინის სურათების დაკიდებაზე ოცნებობს მაშინ არ ქონია დისკომფორტი თუ მაშინ ხელისუფლებაში მოსვლა იყო იმდენად მნიშვნელოვანი თქვენი პოლიტიკური გუნდისთვის რომ ჯანდაბას შევიდეთ და დაეწყო სტალინის სურათთან ერთად ეს იყო ჩვეულებრივი ომი და როდესაც ომში მიდიხარ ომში არირჩევთ ადამიანებს ну კი ერჩევენ გაგებით რომ ხომ თლათ იქვე უკნაზურში ტყვი არ უნდა გესროლოს მაგრამ ამის იქით აღარ მიდის შენი არჩევა ეს არის ერთადერთი არჩევა რომელსაც აკეთებ და ჩვენ ვიყავით ძალიან ჩვეულებრივ ომში ომში რეჟიმთან რომელიც ყველაფერზე იყო წამსვლელი ამიტომ ეს არისო არჩევნები ჩვეულებრივი გაგებით, ჩვეულებრივი სტანდარტული მდგომარეობით. ამიტომ მე ხა ვისთან კომფორტი მოგზა, ვისთან დისკომფორტი, მე მგონი, უბრალოდ კომფორტი ყველაზე მეტი ვისთან მაქვს, ეს ნათელია, ხო, ჩვენ პარტიებში რომ შევდივართ. ვისთან ქონდათ ყველაზე მეტი კომფორტი და ვისთან პარტიებში, როდესაც შევდივართ, ამით წყვეთ სადაგო ყველაზე დიდი კომფორტი და მე იმ პარტიის წევრი ვარ, რომელიც სადაც მაქვს ყველაზე დიდი კომფორტი. გარდა რესპუბლიკელებისა. სადაც მაქვს, არა, გარდა რესპუბლიკელებისა. კიდევ ერთხელ ვამბობ, გარდა რესპუბლიკელებისა, მე შენი კომფორტი და დისკომფორტი აღარ იღებ გადაწყვეტებას. მე ერთობა სხვა სხვა მახასიათებლები, პრაგმატული მოსაზრებები, კონკრეტული საქმის და მისაღწევის შედეგის ინტერესები. და ახლა გრძელისია შეგვიძლია ვთქვა, კონკრეტული მომენტის ამოცანებიდან გამომდინარე, როგორ ვიღებთ ადამიანები გადაწყვეტებას. ეს ხო ხელახლა კოალიციაში რო შედიოდეთ, ისევ შეხვიდოდით გოგითოფაძესთან ერთად. ეს რომ იყოს 2011 წელი, ეს იქნებოდა ისევ 2011 წელი, ეს ისევ იქნებოდა ფრონტის ხაზი, სადაც ადამიანი როდესაც მოდის და გეუბნება და მე არავისთან არ შევსულარ კოალიციაში, ბოდიშს ვიხდი, ისინი შემოვიდნენ გამზადებულ კოალიციაში. ამიტომ არსებობს ფაქტები, რომელიც უდავოა. და ამაზე ხა რამდენიც არ უნდა იდავოს ვინმე და ამტკიცოს, ცოცხლად არსებობს ის ორივე წერილი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გამოაქვეყნა და ორი პარტია, რომელიც მან დაპატიჟა და რომელთან ერთადაც და თქვენ რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები. ესეთი იყო წყობა იმ წერილის და ამითი ყველაფერი იყო ნათქვამი. შემდეგ უკვე ამ ბრძოლაში ვის დაიმატებ? ეს რა თქმა უნდა ჩვენ ერთობლივად ვიღებდით ამ გადაწყვეტილებას და არც არავის არავისთვის არაფერი თავს მოუხვევი არც სასარგებლოდ და არც საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დგება მომენტები, როდესაც თუ მიდიხარ ომში და იმ ომში ადამიანები გეუბნებიან, რომ ზადარიან ერთად იომოთ. და მე ერთად მივდივარ საომრად. ამიტომ 2011 წელი რომ იყოს და ის ვითარება, რომელიც მაშინ იყო, რა თქმა უნდა გადაწყვეტილებები ზუსტად ისევე იქნებოდა მიღებული, როგორც მაშინ იყო. და ეხლა ქალბატონო თინა, წინ არის პოლიცსაბჭო, რომელიც ჩემი აზრით იქნება ძალიან სერიოზული ხდება. მე ვერ წარმომიდგენია, რომ გოგითოფაძე რჩება ამ შემადგენლობაში. რომ მოვიდეს ბიძინა ივანიშვილმა გითხათ, რომ ასაკშია და რა უჭერს მე, ხო გაამართლა მან ეს? ჩვენ ვისეთ ბიძინა ივანიშვილმა მას რაც უთხრა, ამიტომ ხა რა საჭიროა სპეკულაცია. ქალბატონო თინა, მრეწველები არ გაემიჯნენ გოგითოფაძეს რესპუბლიკელების მოთხოვნის მიუხედავად. მე არა, მე საერთოდ არ მაინტერესებს გოგითოფაძე. გავიგე, მაგრამ ჩვენ ხო ამ შემთხვევაში ქვეყნის ორიენტაციაზე ვსაუბრობთ. ანუ გოგითოფაძე არ მაინტერესებს. გოგითოფაძეს მრეწველები გაემიჯნებიან თუ არ გაემიჯნებიან, ეს არის მათი პირადი ინდივიდუალური საქმე. ზურად ყემალაზე გოგითოფაძე იმდენი წლის მეგობრები არიან, რომ არანაირი არც მორალური და არც არავითარი უფლება არ მაქვს. მე მას ხოვე ხა გოგითოფაძეს გაემიჯნებიან. გაუკვირდა კიდეც ეთერში როცა დაუსვი ეს კითხვა და მითხა, რომ აი სხვამ რო დამისვას გასაგები არ ხელა ჟურნალისტიკა. პირდაპირ გეუბნებით ამორალური იქნებოდა ჩემგან, რომ ხა მე ეს ვთხოვო გოგიტეს ზურად ყემალაზე, რა სისულელი ამის უფლებას არასოდეს ჩემს სიცოცხლეში ჩემთან არ მიცო. სხვა რამის უფლებას ვაძლევ მე ჩემს. რის? მე მინდა რომ ზურად ყემალაძემ საჯაროდ თქვას, რას ფიქრობ სტალინზე.
მე მინდა რომ ზურა ტყემალაძემ საჯაროდ თქვას, ფიქრობს თუ არა ისიც რომ ნატო არის აგრესიული სამხედრო გაერთიანება. მე მინდა ზურა ტყემალაძის აზრები მოვისმინო და ეხლა გავაგრძელო, ვიცით ხო, ცნობილი თემებია, ბევრი ფრაზებია, ბევრი წინადებებია, რომ ევროკავშირი არის საბჭოთა კავშირი და აღარ გავაგრძელო. აი ამეებზე დიახ, მე მაინტერესებს ჩემი მეგობარი გაგაკახიანის აზრი, რომელიც არის ამ ფრაქციის წევრი. არა, მე საერთოდ არ ვარ პოლიციის წევრი, ამიტომ იქ არაფერს არ ვაპირებ. თქვენი წარმომადგენელი, მაგალითად დათო ბერძენიშვილი თავისი გაბრაზებული სახით დაჭდება და იქ წააყენებს ესეთ ულტიმატუმს, რომ ან მრეწველებმა დააფიქსირონ ეს პოზიცია, ან ჩვენ ვეღარ წარმოგვიდგენია ეს ულტიმატუმებით არ ველაპარაკებით, ეს არ არის წორი, ჯერც ერთი ულტიმატუმს არასდროს არანაირი სიკეთე არ მოაქვს, ეს არის მარტივი კითხვები, კიდევ ერთხელ ვამბობ. მე ყველა ეს კითხვა უკვე დასმული მაქვს, ამიტომ მე ველოდები ამ პასუხებს მათგან. როდემდე უნდა დაელოთ? რატომ გეკითხებით, იცი, ძალიან თვალშისაცემია. ძალიან თვალშისაცემია, ქალბატონო თინა, სერიოზული დაპირისპირება. აი ექსპერტები ამბობენ, რომ ადამიანები უკვე ვეღარ იტანენო. შეუძლებელია ჩვენ ეს დაპირისპირება გქონდეს. არანაირი დაპირისპირება არ აქვს. არა მარტო თქვენზე, აი იქ ვამბობ ელისო ჩაფიძე, იქით გოგითოფაძე, აქ რესპუბლიკელები, ანუ დიდი ქაოსი, აი გარედან დანახული ამბავი არის ასეთი. ქართული ოცნება რეალურად რა პოზიციაა? აზია დღეს მართლა ესეთი მძიმეა თქვენთვის ერთმანეთი სატანა? მე არავის არავის სატანის პრობლემა არ მაქვს. კარგი, თავდაცვის მინისტრის პარტნიორები პოლიტიკაში ვინ არიან? მე მაინტერესებს ქვეყნის თავდაცვის მინისტრის პარტნიორები, რომელი პოლიტიკური ძალები არიან? ჩემი პარტნიორები არ არიან პოლიტიკური ძალები. ჩემი პარტნიორები არიან ყველა ადამიანი, არის ყველა ადამიანი, ჩემი ანუ თავდაცვის მინისტრის, თავდაცვის სამინისტროს, ქართული ჯარის და იმ ამოცანების, რომელიც ქვეყნის თავდაცვის რეგიონების გაძლიერებისთვის არსებობს საქართველოში. პარტნიორი აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც ფიქრობს იმის საწინააღმდეგოდ, რაც მე წეღან ფრაზები გითხარით. ანუ ვინც თვლის, რომ ნატო ეს არის უსაფრთხოების ის ქოლგა, რომელიც აბსოლუტურად იმპერატიულია ჩემი ქვეყნისთვის, მისი უსაფრთხოებისთვის, მისი თავდაცვის რეგიონების გაძლიერებისთვის, მისი გადარჩენისთვის. კი ბატონო. მე დაპირავთქოთ ზედმეტი რაღაცა სიტყვების გარეშე. პარტნიორია ჩვენი პოლიტიკური ძალის ყველა ის ადამიანი, რომელიც თვლის, რომ ევროკავშირი არის ერთადერთი ოჯახი, რომელიც არის ბუნებრივი მოცემულობა საქართველოს. ძალიან კარგი. და ეხლა ესეც იცით გრძელი სია. ქაბატონო თინა, თქვენ ფიქრობთ, რომ აი ესეთი ღია ფრონტი თქვენს წინააღმდეგ გაიშლებოდა ისე, რომ კოალიციის ვერტიკალისგან არ ქონდეთ ნება მიცემული? მოდით პირდაპირ ვიტყვით. კოალიციის ვერტიკალი თუ ნიშნავს შუშის სასახლეს გულისხმობ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად და 100%-ით შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ეს ფრონტი გაშლილია ამის გარეშე. ამის გარეშე დარწმუნებული ხართ? ამის საწინააღმდეგოდ დარწმუნებული ხართ? თამაში რომ პირიქით, ანუ რესპუბლიკელები 100%. კარგით, მაშინ აღარ ჩაგეძიებით. იმაში თუ ხართ დარწმუნებული? მე ვარ ერთ რამეში დარწმუნებული, რომ იმის მიუხედავად, სად არის ბიძინა ივანიშვილი დღეს და სად იქნება ხვალ, იქნება რამე ფორმით აქტიურად პოლიტიკაში, არ იქნება არანაირი ფორმით აქტიურად პოლიტიკაში, იქნება უბრალოდ საჯარო ცხოვრებაში, ანუ არაპოლიტიკურ, მაგრამ საჯარო, ან იქნება კერძო პირი, რომელიც აერთოთ არანაირად, აი ტელევიზიაში ინტერვიუსაც კი აღარასოდეს არ მისცემს. ის რაც 2011 წელს, როცა ჩვენ გავიცანით, უბრალოდ ხომ მანამდე არ ვიცნობდით ბატონო ბიზნესს, ამიტომ მანამდე ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ 2011 წელს იმ კვირების განმავლობაში, როცა ეს გაცნობა ხდებოდა, რაც ჩვენ ამ ადამიანში ვიპოვეთ და აღმოვაჩინეთ, ეს გამორიცხავს. უბრალოდ ჩვეულებრივად გამორიცხავს იმას, რომ მას რაიმე კავშირი აქვს ამასთან და პირიქით კიდევ ერთხელ აღმოვაჩინეთ ბიძინა. ეს არის ადამიანი, რომელსაც ზუსტად ისეთი საქართველო უნდა თავისი შვილებისთვის, როგორც მე მინდა ჩემი შვილებისთვის. კი ბატონო, ქალბატონო თინა, თქვენ წეღან თქვით, რომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ სოლოლაკისგან დამოუკიდებელია ეს ბრძოლები თქვენს წინააღმდეგ. მაშინ ასეთ კითხვას დაგისვამ, დარწმუნებული ხართ იმაში, რომ არჩევნების შემდეგ თქვენ ისევ იქნებით თავდაცვის მინისტრი? ქართული ხალხი თუ გააკეთებს არჩევანს კოალიცია ქართული ოცნების სასარგებლოდ, მე ამაში დარწმუნებული. მაგრამ იქნებით თავდაცვის მინისტრი? უკვე გავლილი გაქვთ ეს თემები თქვენს? ეს თემები გავლილი არა გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ეს არ არის თემები, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ. ამ თემებზე იწყებს საუბარს, როდესაც სრულებას აპირებ. დიახ. ანუ წინასწარი მონახაზი დაუშვათ, თავრობა როგორი იქნება, ვინ იქნება, რა იქნება, ესეთი ჯერ არაფერი არ არის გამართულ შემთხვევაში. ამაზე ბევრი კომენტარი გამიკეთებია ჩვენ წინასაარჩევნოთ
წინა საარჩევნო თუ საარჩევნო თუ რა ვიცი როგორ გავარქვათ საარჩევნო სამზადისზე საუბრები დაწყებული არ აქვს კოალიციის შიგნით, მაგრამ არსებობს მოცემულობები, რომელიც მოცემულობებია. გასაგებია, მე მომწონს ჩემი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი, რომ არის ქალი და ასე რომ შეგიძლიათ არ ჩამითვალოთ ეს, რომ მე არ მინდა თქვენი თავდაცვის მინისტრობა, უბრალოდ მაინტერესებდა რესპუბლიკელებს მისცემენ თუ არა ისე ვინდენ მინისტრთა პორტფელს, მინისტრთა კაბინეტში რამდენიც აქვს დღეს. არსებობს ასეთი ვერსია, ქალბატონო თინა, რომ სინამდვილეში ეს ომი, მე რატო დავსვი ეს შეკითხვა ვერტიკალთან ხო არ არის თქო გავლილი ეს თემები. ომი დაიწყო მას შემდეგ თითქოს რაც რესპუბლიკელებმა გამოიჩინეს ძალიან დიდი მადა, პოლიტიკური მადა, მოითხოვეს 4 მაჟორიტარი თბილისში, მინიმუმ 10 კაცი საარჩევნო სიაში, ბათუმში საკუთარი მაჟორიტარი პლუს რამდენიმე რეგიონში და გადაწყდა რომ მადა თუ გაეზარდათ რესპუბლიკელებს დრო არ რომ დაუპირისპიროთ მას, თუნდაც გოგი თოფაძე თავის სტალინის სურათი. ხო, ნუ მაშინ ეს იქნებოდა ძალიან სასაცილო. რატო? ცოტა უფრო ძიმე артиლერია ასე დროს საჭირო. ეს უკვე თავის თავად საუბრობს პასუხს იძლევა თქვენ კითხვაზე, რომ ეს ესე არის. კი ბატონო, მე მინდა ორი კითხვა მოვასწრო კიდე, ვიდრე ამოიწურება ჩვენი გადაცემის დრო. რას ფიქრობ ზოგადად ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე? მე მესმის თქვენ მძანდები თავდაცვის მინისტრი და არ აპირებ დაუშვათ, ან არ გინდა შეიძლება სხვა თემების კომენტარი, მაგრამ დღეს დილიდან დავიწყეთ თუ არა გამოშვებები, საუბრობდით უმძიმეს სოციალურ ფონზე, გაჭირვებული ადამიანების საპროტესტო აქციაზე, საუბრობდით კრიმინალზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შეუსრულა ქართულ მოოცნებამ ის დაპირებები საკუთარ ამომრჩევეს, რომელსაც აძლევდით ყველანი ერთად 2012 წელს. აქ მთავარი ამბავი არის ორი. პირველი, შენ რას აკეთებ იმისთვის, რომ დაპირებები სრულდებოდეს, ხო? ადამიანი განისაზღვრება მისი მოქმედებებით. იმიტომ რომ გარდა იმისა, მე და თქვენ რას მოვინდომებთ, რა დოზით და როგორ მოვიქცევით, არსებობს კიდევ გარემო, რომელიც რაღაცებს ცვლის ამ ჩვენს მოქმედებებში, უბრალოდ ჩვენი მოქმედებებით გამოწვეულ შედეგებში. თქვენ თუ მე მეტყვით, რომ დედამიწაზე არსებობს თუნდაც ერთი კაცი და ის ცოცხალი, რომელმაც 2011 წელს, როდესაც საარჩევნო კოალიციის კონცა ქართულის ომის არჩევნო პროგრამა იწერებოდა. ჩვენ ვიცოდით, რომ ნავთობის ფასი ისე დაეცემოდა, როგორც ის დაეცა შესაბამისად ყველა ჩვენს მეზობელ ქვეყანაში, რომელიც ნავთობზე არის დამოკიდებული გარკვეულწილად. იმ ტიპის პრობლემები შეიქმნებოდა, როგორც შეიქმნა ვალუტა, ისე გაუფასურდებოდა, როგორც გაუფასურდა. მაშინ მე და თქვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ, რომ ქართული ოცნების ბრალია ყველაფერი, რაც მოხდა. მაგრამ თუ იმაზე შევთანხმდებით, რომ არსებობს ორი გარემოება, ანუ ერთი ის შენ როგორ იქცევი, შენ აკეთებ თუ არა ყველაფერს იმისთვის, რომ შედეგი მაქსიმალურად მიუახლოვო დანაპირებს, და მეორე მოცემულობა, რომელიც შენგან დამოუკიდებლად იქნება და შემდეგ გიწევს იმ გარემოში ოპერირება, მაშინ შეიძლება უფრო რაციონალურ პასუხებამდე მივიდეთ. ჩვენ ამომრჩეველმა უნდა შეგვაფასოს სწორედ ასე. და მე არ ვამბობ იმას, რომ დღეს საქართველოში არის ყველაზე უფრო საუკეთესო სოციალური გარემო, ან დღეს საქართველოში ყველაფერი იდეალურად არის, ან დღეს საქართველოში ხელისუფლება შეცდომას არ უშვებს. რა თქმა უნდა, შეცდომებიც დაუშვით ჩვენ ამ წლებში, ამ 4 წლის განმავლობაში, თუ რაც იყო 3 წლის განმავლობაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, შეცდომას ყოველთვის მოგივა, როდესაც მოქმედებ, მაგრამ თავი ის არის, მოქმედებ თუ არა, აკეთებ თუ არა ყველაფერს შესაძლებელს იმისათვის, რომ გააკეთა ამ ხელისუფლებამ ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამისთვის ცხოვრება ოდნავ მაინც გაიმართა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან სწორგზაზე ვდგავართ და შემიძლია გითხრათ ამისი ორი მთავარი პასუხი. იდენტიფიცირება, როდესაც ხდება პრობლემების, ხო, არის რაღაცა, ვთქვათ, 100 პრობლემა, რომელიც ქვეყანაში არსებობს. და შემდეგ აკეთებ დანომრავ ამ 100 პრობლემას და ამ დანომრის დროს რა კრიტერიუმებს იყენებ. ერთი შეიძლება ეს იყოს, რომ ადვილად მისაღწევია, ანუ მაგალითად იდენტიფიცირება, გაუკეთეთ 10 ოჯახს, რომელსაც რაღაცა პრობლემა აქვს, მოუგვართ ეს პრობლემა, მე ვიარეთ ტელევიზორ, ჟურნალისტმა ჟურნალისტზე, ამ ხალხისგან იღო ინტერვიუები და შევქმნით ვარდისფერი სამყარო, რომელიც სულ მუდმივად ლაპარაკობს, როგორი მაგარია ეს ხელისუფლება, როგორ აგვარებს პრობლემებს. მეორე საკითხია, მეორე მიდგომა, თუ კი შენ დანომრას ასე კი არ გააკეთებ, რომ სწრაფად მარტივად მოაგვარებ პრობლემას და მე ჩაითვლი პლუსში და მე ტელევიზორის უამაზე ილაპარაკებს. არამედ იდენტიფიცირებას გააკეთებ ყველაზე რთული, ყველაზე სიღრმისეული და ყველაზე გრძელვადიანად მოსაგვარებელი პრობლემი და შესაბამისად ამდენი მადლობა და ვარდისფერი სიუჟეტი არ გექნება. ორი ესეთი პრობლემის იდენტიფიცირება მოხდა მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობიდან გამომდინარე. ერთი ეს იყო ჯანდაცვის, შევამსუბუქოთ ჯანდაცვის ხარჯები მოსახლეობისთვის და მეორე ეს იყო სოფლის მეურნეობა. კარგით. შევამსუბუქოთ სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობის მდგომარეობა. ეს იყო ორი დიდი პროგრამა და თუ დახედავთ ბიუჯეტს,
მარტივად გამოჩნდება, ხომ? სად მოხდა ფუნდამენტური, აი დრამატული ზრდა საბიუჯეტო რესურსის, რომელიც იხარჯებოდა. ეს იყო ხნათესვის პროგრამა. ანუ ელემენტარულად, მინიმალურად მაინც წავკრათ ხელი სოფლის მეურნეობას, რომ გლეხობა მამოისუნთქოს და ეს იყო ჯანდაცვა. ახლა სწორი იყო თუ არა, აი ეს არის ზუსტად რაც უნდა განსაზღვროს მოსახლეობა. მე არ დავიწყებ ახლა თავდაცვის მინისტრთან ამ თემებზე საუბარს, იმიტომ რომ არის თემები, რომელზეც ალბათ თავდაცვის მინისტრი არ უნდა სცემდეს პასუხებს და უშენ ჯანდაცვის და ბედნიერი ვიქნები. ან სოფლის მეურნეობის მიმართულებით. თავდაცვაში მომხდარიყო. კარგით, მაგრამ ერთ კითხვაზე უნდა გაგაცემინოთ პასუხი, ისე ვერ დაგემშვიდობები. ორი კვირის ინგასეული იყო. კარგით, უნდა ხოლოდ პასუხის გაცემა. ორი კვირის წინ ამ ეთერში მაესტროს გენერალურმა დირექტორმა თქვა ასეთი ფრაზა: მე მინდა მიუმართო ჩემს თანაფრონტელ, ჩემს მეგობარ თინა ხიდაშეს, სად არის ეხლა, როდესაც მაესტროს უჭირსო. და ამ შეკითხვაზე მე არ მომისმენია თინა ხიდაშელის პასუხი. არა, პირდაპირეთ შეიძლება მეავწდი, არ მომისმენია, მაგრამ მე მინდა რომ ეხლა მივიღო ამაზე პასუხი. კი, როგორ არა, მე მეორე დღესვე მკითხეს, რა თქმა უნდა, ხო, როგორ არ მკითხავ მე ჟურნალისტები ამას და მეორე დღესვე გავეცე პასუხი. კი, მე ვადასტურებ, რომ ბაიაგაბადაძის ისევე როგორ ძალიან ბევრი თაობის მაესტროელები თანაფრონტელი ვარ მე და დღესაც ვარ და მე მათ ეთერში მითქვამს ეს ძალიან ბევრჯერ რომ თუ ოდესმე გაგიჭirdებათ და აქ ხელისუფლება რამე შუაში იქნება მე ვიქნები თქვენს გვერდში. მე ვამბობ სრული პასუხისმგებლობით, აბსოლუტური 100%-იანი დადასტურებული პასუხისმგებლობით, რომ ხელისუფლება არაფერ შუაში არ არის იმაში, რაც ხდება მაესტროში. დარწმუნებული ხარ? აბსოლუტური 100%-იანი დადასტურებით ვამბობ ამას. გიორგი კვირიკაშვილი, ის ძალიან ბინძური კამპანია, რომელიც გიორგი კვირიკაშვილის წინააღმდეგ გაგორდა, არის მიუღებელი. აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის. რა ბინძური კაცი? Ну, ეს რო ვითომ იმ ცნობილ შეხვედრაზე. არა, კაცმა თქვა, ჩემ ზმაკაც პრემიერ შეხვდი საღამოს საათებში. მის ზმაკაც პრემიერ შეხვდა საღამოს საათებში ძალიან კონკრეტული თემით, რომელიც იყო ყოფითი, პირადი და არაფერი კავშირი. არა, და მე არა, როგორ ხა? ევრი მოვისმინეთ მათ შორის ბაიასგანაც, ხო, სადაც ის ამტკიცებს, სრული რწმენით ამტკიცებს, რომ იმ შეხვედრაზე გადაწყდა მაესტროს ბეთი. ეს არის ტყუილი. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით და როდესაც აი ეს წეგანდელი გამჭვირვალეობა საქართველოს ამბავია ესეც რა, როცა მეუბნებით რომ დავდგე თქვენს გვერდში, თქვენ იცით მე დიდი ხანია მიცნობთ, არასოდეს არ დამიხევია უკან არავის გვერდში დადგომისგან, მაგრამ ელემენტარული გაგება უნდა იყოს მეორე მხრიდანაც და სანამ ესე ხელაღებით ვიღაცას ხელს დაადებ და არ იმსახურებს ამას გიორგი კვირიკაშვილი, არ იმსახურებს არანაირად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ძალიან ბრმა უნდა იყო, რომ ვერ ხედავდე რამხელა შანსი, რამხელა ფანჯარა გაიღო იმითი, რომ ახალი ადამიანი მოვიდა ახალი აზრებით, ახალი ხედვით, სრულიად განსხვავებული დამოკიდებულებით და უცბად პირველი რას ვამბობთ? პროცურმე მედიის თავისუფლებაში. ჩვენ არ ვამბობთ ეს ხო პატარა გიაგაჩა ჩილაძეს. ან ჩემ ზმაკაც პრემიერ შეუხვდი თქვა როგორ. და რა ეს არ ვიცით რომ ზმაკაცები არის. არა, ეხა ძალიან საინტერესო რამე თქვით, მე დრო თითქმის აღარ მაქვს, მაგრამ ეს უნდა ხაზი უნდა გავხსვა. გაიღო ახა გათქმევინოთ. კარგით, ეხა უკაცრავად. არა, ხომ რა. გაიღო ახალი ფანჯარაო. ანუ დახურული იყო ირაკლი ღარიბაშვილის და თქვენთვის ეს ფანჯარა. არის, ამას არ ნიშნავს. არა, ეს ამას არ ნიშნავს. უბრალოდ ეს ახალი ამოსუნთქვა. სწორედ ეს იყო ამოცანა ცვლილების, ხო? არა, ნამდვილად არ მithქონს, არ მიგულისხმია, მადლობა დაზუსტებისთვის, არ მიდა ექსაბეჭდება დარჩეს. მაგრამ ჩვენ ვხედავთ სრულიად განსხვავებულ დამოკიდებულებებს, სხვანაირ მიდგომებს, სხვანაირ პოლიტიკას. პოლიტიკას, რომელიც ამბობს და კი ირაკლის დროს ესე არისო, ჩვენ ხა ყველა განცხადებები გვახსოვს, ხო? ორივე შემთხვევაში. ადამიანი მოვიდა და თქვა, რომ მე მინდა ვიყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ყველას გაგაერთიანებთ. და ამ დროს მეორე დილით პრაქტიკულად მას უყენებენ ბრალდებას, რომ თურმე ტელევიზიის უკაცრავად ჟარგონისთვის დათრევა გადაწყვეტა. ამიტომ უნდა გაუხილდე პრემიერ-მინისტრს სხვა ადამიანებს თავისი ძმაკაცები, რომ ასე უცბად არ წამოსდეთ ხოლმე კამერებთან, რომ ჩემ ძმაკაც შეხვდი, როცა კაცი არის პრემიერი და როცა მაესტროსთვის მიდის ომი, ალბათ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში არ უნდა ჩაყენო. კარგი, ალბათ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ გვაძლევს მაინც ცოტათი დავი დოთ ერთმანეთი რა არ გვაძლევს უფლებას ესე ხელაღებით ბრალი დავდოთ ადამიანებს. მე ხა ჩემ თავზე არ მინდა ლაპარაკი, გასაგებია მთელი 1 საათი ვილაპარაკეთ ამაზე, ხო, მაგრამ ნუ ის ოკეი, მე მიჩეული ვარ, არა უშავს, ნორმალურია. ხან რქები მაქვს, ხან კუდი მაქვს, რა არ დაუბრალებიათ ჩემთვის, მაგრამ
არ იმსახურებს ამას გიორგი კვირიკაშვილი და ამიტომ არ შემიძლია მე ვერ ვიქნები დღეს ისეთი ხმალამოღებული მაესტროსთვის როგორც ვიყავი გუშინ. იმიტომ რომ როდესაც ასეთ დაუმსახურებელ ბრალდებებს ვისმენ, გამიჭirdება თქვენთან სოლიდარობა. დიდი მადლობა თქვენთან ახლა თქვენ არ გულისხმობთ ამ შემთხვევაში. მადლობა თინა, წარმატება მინდა, გისურვოთ. ერთი შემილია ხმამაღლავ თქო, მე მაქვს რაღაც განსაკუთრებული სენტიმენტები ქართულ ჯართან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩემი თვალით მაქვს ნანახი ახალი დანიშნული იყავი თქვენ მაშინ თავდაცვის მინისტრად, ჩემი თვალით მაქვს ნანახი, რა მაგარი მყავს უბრალოდ ნანახი, ის მაგარი ადამიანები, რომლებიც თუნდაც ავღანეთში იყვნენ, რომლებსაც მხოლოდ საქებარი სიტყვებით იხსენიებენ და რომლებითაც მხოლოდ ამაყობენ. ამიტომ მინდოდა რომ დღეს ეს მეთქვა განსაკუთრებით, რომ ყველაზე მეტად ამ ქვეყანაში მე მიყვარს ქართული ჯარი და მე მაქვს რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება მათ მიმართ. წარმატება მინდა, გისურვოთ თქვენ, წარმატება მინდა უსურვო ქართულ ჯარს. მადლობა ინტერვიუსთვის, ნახვამდის. მაშასე ეს იყო თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი.